შენ მე ჩამისახლდი, შენ სახლად მაქციე. მიხაროდა, ტკიოდა, ტიროდი. სრემლი სიყვარულის ოკეანედ გადამიქციე. დაიკავე ჩემი სამყარო და გაჩნდა შიშის ოკეანეც. არ წამართვან შენი თავი, არ გშ თანდქონ სიბნელეებმა. დაიწყო დედის ინსტინქტის მუდმივი გამოცდა. როგორ დავიცვა, გადავარჩინო ამ ღელვარე სამყაროში. ყველაფერი შენი პირველი იყო ჩემიც. შენი პირველი ტირილი, პირველი ნაბიჯი. სიცხე, წაქცევა, პირველი სიცილი, გულის ტკივილი, სიყვარული, სირცხვილი, შიშები მიუღებლობის, შენი პირველი წარმატება, იმედგაცრუება. ხელს, გულს და სულს გაშველებდი ცხოვრების განვითარების ამ რთულ გზაზე. იმ ფიქრით, როდემდე გეყოფი როგორც დედა, კედელი უსაფრთხოებისთვის, მაგალითი მოტივაციისთვის. გეძახი, ფრთხილად იყავი. შავებს, მტაცებლებს, მეკობრეებს ერიდე. გეძახი და არ ვიცი როგორ უნდა იყო ფრთხილად. ვერც ერთი დედა ეყოფა შვილს. ზარი. ჩანიშნულია სასამართლოს ხდომა. მე შენ ვერ გიცავ. სახელმწიფო მანქანა გესვრის წითელ ნიშანს. დამნაშავეა. და მერე ჩვენ შორის ჯნდება უფსკრული, რკინის გისოსები. რუსთაველზე ვდგავარ, სხვაგვარად არ შემიძლია. ათასჯერ გაგაჩენ, ათასჯერ გაგზრდი და ათასჯერ გადაგარჩენ მე შენ. შენ მას და ჩვენ ყველას. აქ, ჩვენთან, საქართველოში.